გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, მე დღეს წარმოგიდგენთ GTA 5 ონლაინს ირაკლისთან ერთად. მოგესალმებით ყველას. და როგორც შეგპირდით ბიჭებო, რომ ვიპოვიდი რუკას, რომელშიც ახალი DLSS მანქანებით შეგვეძლებოდა რბოლა, ასე რომ ერთ-ერთი არის ეს. რა თქმა უნდა არ შეგვიძლია ხა ჩვენი დატუნინგებული მანქანებით ვიაროთ, მაგრამ ჩვეულებრივი მანქანებით შეგვიძლია შევუბეროთ, არა იკუშ? კი. ასე რომ მოდი ვნახოთ. ჰა? წავიდა. თორე ჩემს უკან იმდენი პრობკაა, რომ აბა წავედით. მიჩემდება. შევუბეროთ ეხლა, იკუშ. ერთკრუგიანი გავაკეთე, ლომო. ხო, რაღაც ძალიან ეპიკური ისა მინიატურა ქონდა და ბევრიც ვერ გავრისკე, ხო? შენ სად ადგიხარ, ნახე, არ გადავარდე. ენა ძმაო. პროფესიონალები არ ავარდებიან ძმაო. აი გე. შენ თვალში პრო ვარ ძმაო? თუ არა? იკა. ყველაფერი ამაცალა ნახე რა. რა თქმა უნდა, ნახე ყველაფერი ამაცალაო და. ვაიმე არ გადავარდე. ბიჭო, სად გადავარდე? შეხედე რეები გავაკეთე. არ გადავარდე, არ გადავარდე, არ გადავარდე. ნახე შენი ის სად აგდია ე? რა? შიტოკი. წამომიყოლე რა კიდე რა. აიც არ დამეჯახო. ბიჭო, თოვლი როა, მაგრა ვბუქსაობთ, გაიგე? გაიგე ძმაო ალემაო? საით? ეგ არის, ეგ არის. ბიჭო, სულ გავაყრეინებ არ გადავარდე, არ გადავარდე. იკო შეძლო. შენ როგორ არ გაქვს იქ ფერი, ე? კაი, ეგრეც ვიცოდი რომ ძალა დააკლდებოდა. აუ შენი, ეს დამახტე და. აი შენი. ძალა მეც დამახტე, აღარ დავაყოფ. აა. ნახე რა ამან აიღო მთლიანი დროები შენ. ჩაო კაკაო, იკა. გაიგე ძმაო. დაგეტოვა ერთი ცალი შე კაი კაცო. დამეტოვა ის კი არ არის ძმაო, ნინიას ბაღი, როგორ დამეტოვა, მეც არ მჭირდება. გაიგე? რა გაზადებული ქონდა? ეგ ცეუხი შეინახე, გაიგე ბიჭო. კაი, всё, აღარ აკლავ. კაი, აღარ აკლავ ბიჭო. დამაცადე, აღარ აღარ ამკლავ, კაი, კაი, ხო. მერე გამოკლავ და დაიწყებ ტირებს, ხო იცი რა? ავაჰე, ჩაუ გაგაო მაშინ. ნახე აიღო მთელი დრო. არ გადავარდე, არ გადავარდე შენი. ეუ. გიორგიო თვალს დაგადგას. გაგასწორო არ გამოგირიდა. ზად გაგასწარე გიორი. გამასწარი რა, ეხლა ნახავ. ზად გაგასწარე. ეხლა თან ეხლა ნახავ, რას ავნახავ ერთი? ჩამოვარდები. ამოდი ერთი, რას ავნახავ, ამოდი. შეხედე იკუშ, იკუშ. მიყურე და დატკბი ძმაო. შეხედე, რა სისწრაფით შემოვედი. რას აკეთებ ბიჭო? რა დღეში ხარ? ჰა? შენ თავი ბიჭო. პრო ხო არა გგონია მართლა. სახე არ გაცალე. შეხედე ბიჭო სად ამაფეთქა? ვინ არის ეს? ეხა ხმას რო არ აქცე მაინც და მაინც ბიჭო ეხლა რა ვერ გავიგე. შეხე რა მოწყდა კლიენტი, შეხედე. რა თქმა უნდა, ძმაო, ეხლა ნახე. ტრრენ ტრრენ ტრრენ. არ აფეთქდე ბიჭო. ბიჭო. ბიჭო რა მოუვიდა მანქანა შენ ძმობას ვიცო. ჰა? მანქანას რა მოუვიდა, კუდი აღარა აქვს ე. ხედავ? ირა. ხო. უკნიდა ხედავ? ო ესე გამოვასწორებ ეხლა. არ და შენი გამოსწორება დაანებით. სახე არა იცადო გაჩი. გაიგე? ნახე. თვითონაც თავი. მიდი ეხლა რაღაცდეს ბუქსაობ შენი. ჩაო კაკაო იკუშ. კაი, ეხლა ხო აღარ აკლავ არა, რა მიდი მის შეასწრებს. ფინიში. ფინიში ახლოს არის. ვაიმე მოკალაო. ო ლა ლა, გაიცით ბიჭო იგი. გადი შენი, გადი იქით. ნახე აქ რა ამბავია, ე. მიდი, ადი, ადი, გთხოვ, ადი ბიჭო, ადი. გადანახვიდე, არა ისა, არ მინდა. ლოლ. იკა. ჩაო კაკაო. ამოხოდი? აირა. ჩემ ფეხი ჩემასრობე <laughs> მე მგონი დაგაგოინე რა ძმა. კლიენტე ფეხი ჩემი. მოდი შემდეგი. და ესეც შემდეგი რბოლა, ჯიგრებო, იკუშ. ხო. მოტოებით ლომო. კი ავიღე უკვე, გელოდები კიო. მელოდები და დავცხოთ მაშინ. ახე რა გაბრაზებული პერსონაჟი მიყვარს ირა. ეგ ხო იცი რასაც ნიშნავს. აუ, ეს რაღაც მაგარი რაღაც ესე. ნახე ლომა. სადა ვერ ხედავ ეს. აა, ხედავ. რა მაგარი სიგნალი გაქვს, ე? ყველაფერი მაგარი მიყენია, ძმაო. კი, ძმაო, ღალემაო, პრობლემა არ არის. ბიჭო, ბიჭო. შევასკდი, შევასკდი, არ არის პრობლემა. ნახე რა. შენ შეასკდი ხო მალე? კი, შენ? მეც. როგორ ბიჭო? რა არის? ფუშე. საიდან გაძვერ? საიდან გაძვერი? ბიჭო, ერთი პატარა რაღაცას რო გამოვიდი კვდები ეგრე. საიდან გაძვერი ეგ აი? აი ეგ. ეს როგორ აქეთ. წავიდა იკუშ. სადა ხარ ე? შენს უკან იკუშ. ბიჭო, რა მალმალი არის ეს წერტილები, ე? შეხედე ბიჭო. ჭაო კაკაო, იკუშ. ჭაო კაკაო, გოლაკაო, ძმაო. დაგეწევი, დაგეწევი, მიდი, მიდი. ძმაო, ალემაო, ჭაო კაკაო. ტრან ტრან. ეს თოვლის რო ალამაზებს მოკლედ ჩედია ხულს რა. კი, ძმაო, გეთანხმები. კიდე. კიდე მაგას შეასკდი? ტორმოზი არ იჭერს ბიჭო თუ რა. არ დაიჭერს, რას დაიჭერს თოვლია ძმაო. აბა 120 რომ მოვდივარ რა ტორმოზი დაიჭერს. არა. ხადაო ბიჭო. ხელმარჯვნად გამოსაძრომია, ე? გაი, ე? ხო. აბა წავიდა. აუ ეს მოტო მაგრად მევასება იკუშ. ძალიან გიჟი მოტო. ხო არ იქიდან რომ დამელოდო გიო. აი შენ თუ მთხოვ დაგელოდები. შეხე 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 შეხე. მენაც სხვა სულ წინა თვალზე ვატარე იკუშ. გაიგე? სულ წინა ცხვირზე ვატარე ძმაო. ახლა ერთი C4 მქონდეს ჩემი რა. მოღა რა. უნდა მეთქვა მოდი შედი მეთქი შენ, მაგრამ რახან მაგ ეგრე ფიქრობ, აი ესე. მოგიგე იგუშ. ხო შენ მოვლდი მე რა გინდა. მოდი შემდეგი. და ესეც შემდეგი რბოლა, იგუშ, შენი მანქანა. მითხარი. მანქანა არის ბუგატი. ჩემი ACCX ძმაო. წავიდა. წავიდა. აქ რაც აბა ეხლა ბუგატი უკვე გაქაჩავს ერთი აქ მაგათ მაინტერესებს, გაიგე? არ გაქაჩავს ძმაო, ვალემაო. ბიჭო, აქ ნახე ხე არის, ე. ცაში ხეს რა უნდა? ვაიმე ეს რა ყოფილა ბიჭო? ეს რა არის ბიჭო, ეს რა გამოგზავნე? ეს რა ყოფილა? გავასწორე, მიდი, მიდი. ვერ გაასწორებ, შანსი არ არის ეგა. წავიდა. წავიდა. ვერ გაასწორებ ლომო. მიდი. გაასწორე? მიდი, მიდი, ხო, კი. როგორ გაასწორე? რამდენი ნიტროა დო? ელა. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ვერა. აბა წავედით. შეხედე სად გადავხდი დო? აუ ბიჭო, ბიჭო, როგორ რა ჩავარდი? ეს ამდენი ნიტრო აქ რატო არ? მაგრას არის ბუგატი დო? ოი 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 ოი. სადა ხარ გიო? ირო. რა აბა ესეთი პატარა გზა იყო ეს? რა, ფინიშში ხარ უკვე? ხო. კაიგო. არა მართლა. სერიოზულად? შანსი არ არის, ესე მალე ვერ. ბოლოკრუგიანია? არა, გაცურავული ერთი. ფინიშში ვარ ბიჭო უკვე. მართლა ფინიში აქვე ყოფილა ამის ბაბოც. ირაკლი, ჩაო კაკაო კოლაკაო. მოგიგე ბიჭო! ჰა? მოგიგე შენ ძმობას ბიჭო. ბუგატი სრიალებს ბიჭო ძალიან მაგრადო. ბიჭო, მოგიგე ჩემი. აა ირაკლი, რას იტყვი? ჰა? არ გეგონა ხო? რა ტიპი გზა იყო? ესეთი პატარა რა არის? დავაი შემდეგი. და ესეც შემდეგი რბოლა. იკუშ და მე მგონი ეხლა კი მართლა ძნელი გზა გამოუშვი ძმაო. გაიგე? იკუშ. გავიღებ 2 ც კიო. მე ვიღებ C6 ძმაო. წავიდა აბა. შენ გელი. ეგ არის. ვნახოთ ერთი ვნახოთ. აბა გამქრალი თუ ხარ, ესე იგი სერიოზულად არის საქმე დაძაბული. ხო, გამქრალები თუ არ ვცდი, ოი, გამქრალია? ოი. აუ, დაგვერხა ბიჭო. <laughs> სერიოზული პრობლემების წინაშე ვდგივართ იკა. დაგვერხა. გაიგე? აუ. ეს გზა არა გვაქვს რა. არა გვაქვს არა ეს გზა ნათამაშები, რაღაც. ჰა? ეს გზა არა გვაქვს ხო ნათამაშები? არა. მე პირველად ვთამაშობ რა. მე მგონი მეც, რაღაც უცბად ისე მომაჩვენა რომ თითქოს ნათამაშები. სრიალებს ე. ხო რა. მაგარი გიჟია ჩემ. CX არის იმენა მეფე ძმაო. არ ასრიალებს? რბოლებში CX არის მეფე. არ ასრიალებს კიო? არა. აუ, ოსირის გაფიცებ, ირაკლი, შენ თვითონ ოსირის გაფიცებ. ჩემი ოსირის ძმაო ვერ შეარცხვენ. აი, მაგას ფინიშში ვნახავთ იკუშ. გაიგე ძმაო. მაშინ შეგიშვი ძმაო, ეხლა განა ეხლა შეგიშვი. აბა ვნახოთ. გაიგე? ეხლა რო კიდე შემიშვა მერე რა როგორ იქნება საქმე. ჰა, დაყრიფ არ ხმარს? მერე უკვე სხვანაირად ვილაპარაკებთ. ესე იგი მართლა მომიგია, არა? ხო ესეა იკუშ? კი. აი ეგ. მიყვარს ხოლმე როცა აღიარებ ძმაო. ვერ გამასწრებ, ვერ, შანსი არ არის. რას ვერ გაგასწრებ, შენ გასწრებას რა უნდა ჩემ? ჰა იკუშ, შენ გასწრება არის არაფერი. მართლად ეგრე დარწმუნებულიც ნუ იქნები, ძმაო. აჰა, რა უნდა? გაიჭედე კედლებში. მე კიდე გავიჭედე ბორბლებში, მე მგონი. ჰო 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 შენი ჰო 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 არის ე ლუპინგი რამე? ჯიჟენია არის? ჯერჯერობით არაფერი ჩანს, ძმაო. წესით უკვე უნდა იყოს ლუპინგი ისეთი, რომ გაოცებული სურათზე ეხატა რამე თუ არა ე? კი. აი. ო და დაგვერხა. ოპა, ბიჭო, შეხედე რა ეპიკურია იკუშ. ძალიან ეპიკური იყო ეს. დიდი არაფერი. მაგრამ პატარა. უკეთესი ჯობდა. ცოტა სიძნელე. უკეთესიც შეიძლება. ცოტა სიძნელეები შემომთავაზე. ეს რა არის? უკეთესიც შეიძლებოდა კიო. რა თქმა უნდა, ბიჭო. მე მიყვარს სიძნელეები. ვა. ჩემთვის CCX-მა ფერი შეიცვალა, ე. გაიგე ირა. ჰა? ჩემთვის CCX-მა ფერი შეიცვალა რომ. როგორ ფერი შეიცვალა ბიჭო რა? მე რა ვიცი. იქ როგორ უნდა გადავიდე? აა, გასაგებია როგორც უნდა გადავიდე, ირაკლი დაინახა და ხმას არ იღებს. შეხე, შეხე, ბიჭო და იძახის კიდე რომ უფრო სიძნელეები მინდაო. ამაზე მეტი სიძნელე თუ გინდა ძმაო. ვაფშე არა ჩანს ბიჭო რა ფორმისაა. აბა წავედით. ჩვენ რაც გვიყვარს. აბა შეუბერ, აბა იმეჩი, მომისრიალდა. ნახე სად გავედი და? მომისრიალდა. თოვლია ბიჭო და მეც მისრიალდება. მოდი ირაკლი არ უნდა გაგვასწროს. თორე მერე ამის ყმიდან რა მოვა. შენი რას დავეჯახე ბიჭო? აუ. ეხლა გავალ, ნახე. კარებს დავეჯახე. წარმოგიდგენია იქ ა? კაცი რო კარებს დაეჯახე. შენი. ე დაიწყო უკვე ეხლა აქ. სიძნელეები გუშ. ბიჭო რა როგორ მაგ ხელა როგორი არის რომ აუ ბიჭო. გადახვედი რა? რა ხელა არის ვაფშე არა ჩანს. გახვედი შენ? არა. ბიჭო, დაბლა მოდის ე? ჩემიც ეგრეა. დაბლა იწევს. მიდი იკუშ. ჩემი ძეგლია. ჩრდილოეთ ხედავ, აი, ძალიან მოგივა მაღლა და ეგრევე ტრაქს ასრიალებს. შანსი არ არის. ჰა? ბიჭო, ვერ გაასწორებ. ხო და არ ისე უნდა შეხვიდე რომ არ ასრიალებდეს ვაფშე. აუ, რატო არ ავიღე CX-ი? სულ სწორად უნდა შეხვიდე იქ. რატო არ ავიღე? მიდი, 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 გიო, მიდი. რა გინახე? მიდი, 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 ლომო, მიდი, მიდი ლომო. მოგიჩურდა გიო? არა ძმაო, მაგრამ შენი გადახვიდი? კი ძმაო. ზოგას გაქვს. კი. მაგრამ ერთ ეგ რომ ჩემ CCX სახე აღარ აქვს. აუ, ძმობას გამიცე მერე ამ ვიდეოს უყურე რა საკაშ ჩემი CCX მოკვდების ბიჭო, CCX რა. როგორ გადავიდე? ჩვეულებრივად იკა. ისე უნდა შემოხვიდე რომ არ მოგისრიალდეს და ეგ არის. ეს სრიალდება თო, აუ CCX მაგარია ეს რაღაცეებში. აბა რა ძმაო. ფუ შენი რა. ახი რა საკაოს ბიჭო აი იმით როგორ უნდა გაგასწრო? აუ რა დაჯღანული ეს. სახევაც არის ჩემ CCX. კაი რა. დეფორმაცია დაკარგა აი რა. აუ რა. შევიდე ლომო? ჰა? შედი აუ. შევიდე თუ არა? შედი. აუ ჩემ უკანა ტრეკს მიათრევ შეხედე. ეგ არის. ბიჭო აქ როგორ გადახვედი? აი ბიჭო. თემა უნდა იცოდე რა. ნახე რა შეხვედი და ეხლა გადმოვიდი. კაი დროსია აი რა. არა ტო. წყალში ჩავარ და ეგ წყალში ჩავარდი ძმაო მალე მიდი რო. მიდი რო. და სრიალდება შანსი არ არის ტო. CCX ჯობია ეს რაღაცეებში. ზია იგუშ. კარგა არ იცი შენ მანქანა პროსტა თუ. გაიგე? მოდი ჯიგრებო დღეს მე დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ და შეხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის! კარგად იყავით.